დღეს მარიამობა მართლმადიდებელი სამყარო ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს აღნიშნავს. პატრიარქის მოსაყდნემ მეუფე შიომ წირვა სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა. ბოდბეში კი ლიტურგია მეუფე იაკობმა. ნუცა ფიჩხონარაშვილის რეპორტაჟი. სწორედ ამ დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გახდა ზეციური დედოფალი. მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით პატრიარქის თანამოსაყდრე შიომ საზეიმო ლიტურგია სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა. ტაძარში, რომელიც ღვთისმშობლის მიძინების სახელობისაა. ჩვენ განსაკუთრებით შევთხოვთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს დაიცვას და დაიფაროს თავისი წილხვედრი ქვეყანა საქართველო და გვიხსნას ჩვენ ხილული და უხილავი მტრებისგან. მიძინება გახლავთ სრულიად განსაკუთრებული დღესასწაული. დედამიწას არ შეეძლო ზეცისთვის მიეცა, ამაზე უფრო წმინდა, ამაზე უფრო უბიწო და აღმატებული არსება. სწორედ მან მიიღო თავის წიაღში ნათლის მომცემელი და ცხოვრების მომცემელი ღმერთი. მართლმადიდებელი ეკლესია მარიამობას განსაკუთრებულად აღნიშნავს. დღესასწაულს წინ უძღოდა ორკვირიანი მარხვა, რომელიც 14 აგვისტოს დაიწყო და დღეს დასრულდა. მინდა მოგილოცოთ ყველას მარიამობის დღესასწაული მთელ საქართველოს და გისურვოთ, რომ ღვთისმშობელი იყოს შემწე თქვენი ყოველ კეთილ საქმეში. დღეს განსაკუთრებული დღე არის, წმინდა მარიამის მიძინების, ჩვენი ღვთისმშობლის მიძინების დღე. სრულიად საქართველოს ეწეოდეს ღვთისმშობელი. ღვთისმშობლის მიძინების დღესთან დაკავშირებით დღესასწაულო წირვა საქართველოს მასშტაბით ჩატარდა. ბოდბის საკათედრო ტაძარში ლიტურგია ბოდბელმა მთავარეპისკოპოსმა მეუფე იაკობმა ეპარქიის სამღვდელოებასთან ერთად აღავლინა. მე მინდა ეს უდიდეს დღესასწაული ჩვენს უწმიდეს, ჩვენს მინდასინოს და ჩვენი ქვეყნის თითოეულ მაცხოვრებელს მიულოცო. საქართველო არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, ღმერთმა ისე შეიყვარა საქართველო, რომ თავისი მადლით დედა ღვთისმშობელს დაავალა, რომ ჩვენთვის ყურადღება მოექცია. ღვთისმშობლის მიძინების დღე 12 საუფლო დღესასწაულს შორის ერთ-ერთია და ის ყოველთვის 28 აგვისტოს აღინიშნება.